ჩვენს უკვე ჩამოვიდნენ ჩვენი მეგობრები, ნაწილი, ესე რომ ვთქვათ, დაახლოებით 12-14 ადამიანი. ხვალ კიდევ ერთი მაგდენი ჩამოდის და ნელ-ნელა უკვე დაიწყეს, ანუ ჩამოსვლა და უკვე ვგრძნობ, რომ ძალიან ახლოს არის ქორწილის დღე და ცოტა უკვე ვღელავ. ეხლა გავამყავეთ საქმეებზე. პირველ რიგში უნდა ვიქირავოთ მანქანა ქორწილისთვის და იმედი მაქვს, რომ კარგ მანქანას დამახვედრებენ დღეს, იმიტომ რომ ქორწილისთვის მინდა თქვა გავაფრთხილე თეთრი, ლამაზი, თანამედროვე და ასე შემდეგ და ვნახოთ ერთად რა მანქანა იქნება, ზუსტად მეც არ ვიცი. ველოდები ეხლა მანქანას უნდა გამოიყვანო და ერთი სული მაქვს ვნახო რა მანქანა არის. იმედი მაქვს რომ მომეწონება. ნახეთ რა ლამაზი მანქანაა. ოკეი. Can I play with him? Ah, you play? Yes, but I brought him here. He comes 6 months. ძალიან კარგი მანქანა მოგვცა ამ კაცმა, გამგეშდი მართლა. ისეთი თანამედროვე და გემრიელი მანქანა არის. აი მართლა ერთი დიდი სიამოვნებაა ამ მანქანის ტარება.